მეგრული ხალხი ხართ, სულ ასე ყოფნას გისურვებთ, ყოველ დღე ტვინებს გირეცხავთ და მაინც სულ ჩვენ გვიყურებთ. სიყალბე ისე შევხუთეთ, დღემდე სიმართლე გგონიათ, თურმე ჩვენს მაყურებელზე ეს რა გავლენა გვქონია. პირველი ჩართვა გვექნება კაცთან, რომელიც გაქოცდა, ბიძინამ ფეხზე დაისვა, გამდიდრდა თავზე აცოცდა. როდესაც ხელი იწაფება, ფული თავისით იქაფება. ქონებას ვიხვეჭ, არ ვკარგავ წამს, ქოცი ვარ ჩემი საყელოდ ჭამს. მე ნუ დამიჭერ, არ დამკარგო, სხვას თუ მიუტევე მე მშირატო. ბოდიშის სათქმელად შენთან მოვქრი, ძლივ წელში გავსწორდი, ნუ ღარ მომხრი. ყველაფერს მოვყვები, შენ ნუ გაბრაზდები. სულ ყველას ჩავუშვებ და ჩემზე დახუჭე თვალი. დებიდი დაბიდი და დაბადა ტენდერები, დიდა და რაი დაი და ატკატები. დებიდი დებიდი და იაბადა დაბადა დი, ფულს ქაფავ მაცადე გეხვეწები. ჩინოვნიკს ფული რად უნდა, გათამამდება და ატანჯავს, ბიძინას ქონდეს ჯობია, ის უკეთესად დახარჯავს. აგაშენოთ და გამშვენოთ, გამრავლდით და გაიხარეთ. ძალიან მიყვარს ქართველები, ოღონდ საქართველოს გარეთ. რა თქმა უნდა ხალხის ფული, ყველა უნდა მოვიხმაროთ, ოღონდ მეც შემატყობინეთ, უჩემოდ არ მოიპაროთ. სულ ტყუილად შეაგროვეთ, ოქრო ვერცხლი ხალიჩა, ჩინოვნიკებს დანაზოგი, ჩია კაცმა წაგლიჯა, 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 ოსტატურად წაგლიჯა. არაფერი არ შერჩება ჩვენი მხსნელის წინ მორბენალს, ახლა კი კულისებიდან ფრთავთ სამთავრობო მომღერალს. ჩემო მთავრობაო განათლებულო, ქვეყნის გამო თავგადადებულო, ქოცი აქე და მომღერალი ხარ, სმენა არ არის სავალდებულო. ბევრ ფულს მიხდიან და მეც მღერი ვარ, სინამდვილეში ინჟინერი ვარ, სცენაზე ვდგავარ, შეძახილს ვბედავ, ხალხო თქვენ მშიერ ხელებს ვერ ხედავ. ჰეი! ტაშ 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 ტარამ ტარამ ჩემო მთავრობაო, ტუშ ტუშ ბიუჯეტს დიდი მადლობა, ტაშ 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 კონცერტისთვის სულ მაქვს მზაობა, ტუშ ტუშ პური და სანახაობა. ჰეი! მადლობა რომ სულ გვიყურებთ, ნათელ მომავალს იღუპავთ, მადლობა რომ პროპაგანდას ტვერს ასრუტივით ისრუდავთ. დღეს სამით გემშვიდობებით, გაბრუღდით იმედს ვიტოვებთ, სხვა არხზე რაღაც გადართავთ, თურქულ სერიალს გიტოვებთ. გადაცემის სპონსორია PSP. ყველაფერი რაც თქვენს ჯანმრთელობასა და სილამაზეს სჭირდება. PSP. ჩემი ოჯახის აფთიაქი. გადაცემის სპონსორია კეტონალი დუო. კეტონალი დუო სწრაფად და ხანგრძლივად აყუჩებს ტკივილს. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს.